Upologi Erekle Shonia Romelis Sahla, Chuentanetat, Iknebas, Tubiashi, Ogisamabit, Mobdandi, Matano Erekle, Matubarum, Matubarum, Chuentahat, Umrat, Amchakit, Romelis, Mengonirum, Hila Adamis, Mitnaklebat, Mainz, I interested. So I zoga that from David Scott, pro partuga gebit, I rarist in a stagnant colleba, Hasnish Nausta. Rapenomelia zoga de ținut salman. Nu, cu atroc a subriubar, este un organism, nu este vițar de bede. Am cat subriuba sa actavi și rugos unari sam carosan somi sa se ve garcoli paroeloba, garcoli, ezi mart o arari ca subriuba de plus rasom tito adamian sa creat unari rom. Sa ai gitros mistavs mim dinare moulene, bine, sa garșemu rasxeba. Ai este la salvet o lebari, este mistis mosuli rom zoga de ertimum ale arseops. Ovel gânsto e baza mumoli sari miumeti otchi arcevani mai ins. Da, saie tot sam caro intom apschile pse adamian zazle se am tot nasi mistvis rom adamian ma tavisi neba gamu avlinos da pito naivcios mumoli scenari. Da, am anu aki mistvis harari des mutse muli ca se esti daz genili gagzele ba cam colafir subro ti mistvis rom cven cunat cveni nebi tavis pal nebi tava ca avirciot Martot, șuenit, ahali, ahali, sam caro e bișev. Asta se vor urce tobiti, Adamian se nefșori, sa se sazugadu e brivi, planetarul lida. E sa are cola perimistis, sa cat se brivi, ganu i sarde. Ai ce am sa obrobi, trebuie sa liam pe ori globalul lui mobli nahta, rați o nați na starment cola pe ima gaitat, fanca miți na starment cola, fundat tertmeti septembrie, sta era câte prințesa Diana smucruloba, basa vest ale mistic utilitski zustat tari riti na starment cola. E de ura globalul lui mobli nebi ahta, rați o nați na starment cola pe. Mașina este cu patru, istorie iz gama, mă și cat se brivi istorie, scolul și conții na starment cola, rămâneți ambubden țin asta. Situația Tatăl meu, Troadan, Asandradan, am tare bunit, Remde, Magalita, Tresat, Svincari, am tot tras Svinc Garșem, Svincari, am dat mie nebi, Romlebit, Sinastan, met colebe, Rogur, Sulibev, Sinastan, da, Estulebe, Bimarta, Modiș, Aseve, Sinastan, met colebe, Ukve, ai bolo, tundat, ai omeose sau cu nero, au avut tam, nu sau cu nero, bolo, ai scenia, halios, da, mete sau cu nero, Acum este foarte pisin asta, nu trebuie să am uite, Adamia ne vine, nu trebuie să mergi în midgome, bitunda, este în asta, nu trebuie să mergi gamo și renon, și am zis, în sazul ca doiba, story arceuniști. Este în asta, cu ce încurcă naște țari, zanese, zlavrat, este ari araeti Adamiani, romlis gaz, modis calcul informația, romlis marsul deba, este mi-o reisom, instrucția modis, da, ușa drăguț, armatul, ce în situație, rom, gada vicino, tavida, dacă tu cătezi și de câte conde, să amitom, cu el aperi, anul s-a rozrat modis sam caro de nesari gardene dar cu oli gaz anti enit musul informația, amitom astăzi ți-a dat mie niarari romusan spida pire să dați un lebite al rozrat modis da isaj eș mai teba informația. Amitom cu el a dat mie niște gândi din ale tu rogori scole bia gavli tu lași și factori bia gavli li lași tu lebi. Este a dat mie niște mis psihica am a hinjeb să musul informația. Pinda pe zeta, pinda pe rare, un nebaie, se scoate Adamian, strom Adamian, armocht, argahtes, tamuk, idebuli,
სამყაროს ეულ ინფორმაციაზე, რომ სამყაროში უამრავი ინფორმაცია და უამრავი ძალებია თავთავის ინტერესის მატარებელი, ამიტომ ადამიანს რო არ გამოერთოს აი საღი აზრი და განსხვავება რა არის კარგი, რა არის სული, რა არის კარგი ზოგადად პლანეტარულადკენ, ჩემთვის როგორც სახეობისთვის და პიროვნებისთვის, ამიტომ ჩვენი მფარველები, ესე ვთქვა, სამ მფარველის სისტემა გვაძლევს ინფორმაციას ნუ სხვადასხვანაირი დამახინჯებით და კრინობითად, იგავებით. Dacăvul saharebe din dacăvul, dacăvul trevandeli contactorebit, romlebit sarien, adamianebit, romlebit sireben informațias, dacăvul se zaciolul lui adamianebit, romlebit se usebroiet, romlebit se zaciolul lui adamianebit, romlebit se zaciolul lui adamianebit, romlebit se zaciolul lui adamianebit, romlebit se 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 adamianebit, am informații despre ce vadă arept home, spada, spada, hridan, musul informații, sau muște barom tendenția, ragat erti, am uicot e barom ristii sari, se ristii sunt modici, guaptrile, men situlebze, catastrofebze, ragat sa magram, acue detalizația, detalii, si se mișcă loboc și se hoșe are ahitro, era li ahitro, sa ma socot, ragat sa ma loboc, literatura, poetii, rost poezia, hatuari, rost hatrobas, da. Ai este, ho, vin rosaidan, reps informații, asta vin rogori, reps, vin rogori, targmis. Sam caro za ce înșori sarit, practic, la scrimerța ce înșori sarit, terminologii ori barieri, nu este o avi, ho, ta ușat, metaforul la cesaris isron, roca babilonis godolis fenomeni, la cesaris horum, metma aria SNB, ai este, ari este, am acparto inaze arari sau bari, sa terminologia, nu se ce în. Vigrept informația, sam caroden, dar nu este romul sat, ce e ve urtie to ve vita. Amidom am terminologii, sa revis gamo, hoc, vela, tal, tal, vis, la vela, tipeps informația asta. Tu inginerii, inginerul, la tu gebra schematul, la tipeps informația asta, tu da ușuat, tu da zobi, are poetia, isto da schoame, da, da, se șem legda. E smart, o țări lobitian, situier informația, are și sunt croșe, sari, sari, gan stili, pirom nu e bismier, gan stili procesi. Am mers în bufsu, am mers cu mersi, am mers cu ragaț, am mers cu realul, e să dăm ianebi, tel proces gznoben, de tavi stavși, am as se scoat at areben, da, gonia trog, iar gonia trog, am buben, at areben ese. Am asistat adamienes bzul, arci de bătaș, cu viam, ha, sanar, se vede, papi, lichit, nu, ha, da, se vede, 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 ეს კიდევ უარეს დაძაბულობას იწვევს ხალხში, ხალხში შინია, ამიტომ ეს უნდა იყოს გარკვეულწილად შეგროვებული, განმარტებული, მე უნდა იყოს რაღაცა დაუშვათ გონიერ ქვეყნებში ეს ხდება, სადაც წინასწარმეტყველების ეს ეხლა ჩვენს საზოგადოებაში ეს არის აქმული როგორც ადამიანი, რომელიც წინასწარმეტყველებს და გადმოცემს ინფორმაციას. Მაგრამ რეალურად ეს არ არის მარტო ადამიანი, ეს არის შეიძლება სისტემები კონდეს თელი ანალიტიკური შექმნილი. Როგორც სხვა სხვა ქვეყანას აქვს, ჩვენ პარტნიორ ქვეყანას მაგალითად აქვს ანალიტიკური ორგანიზაცია დასავლეთში, რომელიც არის შედგება 1200-1500 კაცით, რომელიც თუნდაც ის SWOT ანალიზს ასაც ჩვენ ვეძახით. აი როგორ მოდის ეს წინასწარმეტყველებები ჩვენ? Ანუ ეს არის მოდის ადამიანებიც, რომლებიც არიან ზემგზნობიარეები, რომელსაც აქვს პოტენციალი მეტი, რომელსაც მეტი სულიერება აქვს წინასაობებში. Anu mat, როგორც antena, ასე ვთქვათ, აურა, დიდი. Მაგალითად, მოდის როგორ, აი ეს დიდი ანტენის გამო, ესენი არიან სამყაროსთვის შესამჩნევი სხვადასხვა ძალებისთვის და ამ ადამიანებთან ურთიერთობის დროს იხარჯება ნაკლები ენერგია და იქიდან გამომდინარე თუ რისი ნიჭი ჩაერთო ამ ადამიანს, ეს არის წერის ნიჭი, ეს არის აზროვნებით მოდის, ეს არის სიზმრით მოდის, ხილვით მოდის, თუ რასახით მოდის, თუ პირდაპირ თვითონ თავის თავზე პროექცირებს რაღაც, ეს უკვე ამ ადამიანისთვის დამახასიათებელი ესენი არა, რა ქვია, რაღაც სპეციფიკებია. Და ამიტომ ამის განსხვავებას როცა ვიწყებთ ხოლმე რა როგორ, ეს უკვე ვიცით რომ დაუშვა ამ ადამიანმა უნდა მიაქციოს ყურადღება სიზმარს. Ან ხილვას, ან მოაწება, ხო, შეიძლება, სწორედ სიზმრებზე ვაპარაკობდით და ჩემმა მეგობრებმა კი ციან, თქვენც უნდა მოგიყვეთ და ჩვენს ტელემაყურებელს. Ზუსტად
Bolo, ძალიან დიდი კატასტროფული მიწისძვრის წინა დღეს, და ამ სიზმრა მიწისძვრა, რომელშიც მოუხვევი ბავშვებთან ერთად და მახსოვს, რომ ის დღე იყო ჩემთვის ძალიან ძიმე საკმაოდ, იმიტომ რომ ვიცოდი რომ რაღაც ცუდი უნდა მომხდარიყო. Და მეორე დღეს მოხდა მიწისძვრა თურქეთში. Აი, ამ შემთხვევაში რა სარგებელია მოაქვს ესე წინასწარმეტყველების ცოდნას, როდესაც ვერც იყენებ, თან ძალიან მალევე ხდება, ვერც ახერხებ ამის გაანალიზებას, რომ რაღაცა ну, в принципе, არანაირი სარგებელი ამ ჩემი ცოდნიდან არავის არ მიგვიღია. Мариам, ხო? დიახ. ჩემო Мариам. Საქმე იმაში რომ ოღონდ ეს არ არის თან პირველი სიზმარე, ესეთი ძალიან მრავალი. ამიტომ ლუკას ეს არის ვამბობ, რომ არსებულმე ხალხი, რომელსაც გარკვეული განსხვავებული სულიერი ფუნქციონალი აქვს, მათ შორის აურა აქვს სხვა ზომის. Auras ქართულად ეძახით ცხივგარს. Აი ეს ცხივგარს როგორც ანტენა. Ამიტომ ეს ადამიანები არ ეკუთვნიან მარტო საკუთარ თავს, საკუთარ ოჯახს. Ესე იკუთვნის ესეთი ადამიანები, როგორც საკუთარ ეთნოს, ესევე კაცობრიობას. Ესეთი ადამიანები ბედი არის მიმული საზოგადოების და დედამიწის სიცოცხლესთან, მათ შორის დაძაბულობასთან. Და ესეთი ადამიანები ძალიან ზემგზნობი არეები. Ანუ ამ ადამიანებს, როცა გარკვეული სირთულების პერიოდი მოდის, ეს ზემგზნობიერება და ეზდებათ, აურა ეზდებათ, რომ დაფარვის ზონა და აღქმის ზონა რაღაც სირთულეების. Ამიტომ ზუსტად ესეთ ადამიანებთან მოდის აი ამ ცვლილებებზე და წინასწარ ინფორმაცია. ზოგიერთთან მოდის, რომ ვთხოვ ხოლმე, რომ ჩაწერონ ხოლმე და უშუალოდ ეს აღწერონ ხოლმე სიზონად და როდესაა დაწერილი, როდის მოვიდა ეს ინფორმაცია, რომ მე ვიცოდეთ რა ინფორმაციას რამდენი ხნით ადრე აძლევენ. ზოგადად ეს არის იმისთვის, რომ პიროვნულად თქვენ მაგალითად თავი გადაირჩინოთ და ამ დროს რაღაც თხილავთ იყოთ ან ოჯახი გადაარჩინოთ, ასევე თქვენ სოციუმს მიესეთ ეს ინფორმაცია თავი გადაირჩინოს, მაგრამ ზოგადად პიროვნებას რას აძლევს ეს? ეს ადამიანი არის არა ფიქრს როგორც აკონტრებს თავის ოჯახის და კაცობრიობისთვის რაღაც მოცემულობაა. Და როცა დაუშვეთ ქვეყანაში, სადაც მიმდინარეობს ამ პროცესების მართვა და შესწავლა, მსგავს ადამიანებთან თანამშრომლობით, ჩვენ ვიგებთ წინასწარ კატაკლიზმებს დაუშვათ ან ლოკალიზაცია კიდევ ფორთული ამბავია, სად შეიძლება მოხდეს. Იმიტომ თვითონ ესეთი ადამიანები კიდევ ხოლმე რაღაც მიმულები არიან დედამიწის ამ აგზნებას და დედამიწის ველს, ესენი დედამიწაზე მიმდინარე სირთულეებს ცნობენ და ესეთი ადამიანები ძველად მაგალითად სოფლის დონეზე ან თემის დონეზე აფრთხილებდნენ თავის თემს და ეს ხალხი თავს გადაიჩენდა ხოლმე. ან იგივე მაგალითად ძაღლები ან ცხოველები წინასწარ გზნობენ გარბიოებაში რომ გადმოვიტანოს უკვე 21 საუკუნეში ყველაზე გლობალური მოვლენა გარდა უკრაინის ომისა გვახსენდება რა პანდემია ხო? ანუ ეს იყო რაღაცა სრულიად ახალი პროცესი რომელიც შუა საუკუნეების მერე თითქმის არავის არ გახსენებია საერთოდ. აი თუ იყო რაიმე მიმანიშნებელი ამისკენ ვინმეს თუ რამე დაუნახავს, მე მგონი თქვენს ჰქონდათ ხო ერთ ინტერვიუში ამაზე საუბარი ვიდრე პანდემია დაიწყო. ჩემი აქტიური მაგით დაიწყო 2000 წლის. თქვენ თუნდაც საიდან მიიღეთ ეს ინფორმაცია? ანუ რას სახით როგორ გადათარგმნეთ? ანუ ეს ყველაფერი როცა დედამიწა გადის გარკვეულ რთულობებს და ჩვენი მაყურებელი თუ რაღაც მე მოიძიებს ამ სხვადასხვა ინტერვიუში უფრო ვერ საუბრობთ, ახლა ვერ ჩავატეთ ხო 15 წუთში ყველაფერს და ამიტომ როდესაც გავძივარ გარკვეულ რთულობას, აი ამ ადამიანებს, რომელსაც გარკვეული ნიჭები აქვს თანამდებობები, ეღვიძება წინასწარ ინფორმაციის მიღების აგრეთ წყარო ეხსნება და დაწყებული მარტო პანდემიაზე არ არის, დაწყებული პირველი მსოფლიო ომიდან დამთავრებული დღემდე სიტუაციით არის ის მომენტი და მანამდეც კიდე ისტორიულად არის მომენტები, როცა შევდივარ რთულ ფაზაში, იქ იწყება, ანუ მეტაფორულად ისე ვთქვათ, აპოკალიფსური სამი მხე, ოთხი მხედარი, ხო? ასევე ჩვეულებრივ ცხოვრებაში შემოდის დაავადების სახით, ომის სახით, ბუნებრივი კატაკლიზმების სახით, აი ეს აგზნებების სახით შემოდის და ამ პერიოდში, ამ პერიოდს ახასიათებს სხვა დაავადების, რომელიმე დაავადების გააქტიურება, ან ხოლერის, ან გრიპის, ან რაღაც ესპანკის, ნუ ან პანდემიის. აქ მიიჩნევა კითხვა, თქვენ ვის მიიჩნევთ ყველაზე ასე ვთქვათ ღირებულ ხეშად ვთქვათ წინასწარმეტყველად ბოლო გასული რამდენიმე საუკუნის განმავლობაში, თუნდაც აი ნოსტრადამუსი რა ვიყო, ხო, იყო მეცნიერი, მედიკოსი, ალქიმიკოსი, აი თქვენთვის ვინ არის ესეთი ადამიანი, რომელიც ინფორმაციაც მეტნაკლებად სარწმუნო არის? ჩემთვის ყველა სიმართლე გითხრათ, რადგანაც მე პროფესორი ხა თუ ვიყოს ჩვეულებრივი ტიპის ხეიდან თავისთავად ეს გაპიარებული ვინც არის ნოსტრადამუსი თუ ესეთი ადამიანები, მაგრამ დაუშვათ ჩემთვის როგორც პროფესიონალისთვის ამ საქმის, ჩემთვის არის ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ერთვება კონტაქტი, მაგას არ აქვს მნიშვნელობა რა ასაკის არის, რომ თუნდაც ომის შესახებ 2017-ში აი ხარ რაც ხდება მსოფლიო ომი და ეს ყველაფერი მივიღეთ ინფორმაცია ძირითადად 7 წლის ბავშვიდან.
თბილისის გარემო უბანში მასხოვებელი ბავშვიდან რა იქნება, როგორი ომი იქნება, რა ტიპი იქნება, ამხლა ხარ რამდენი ხანი და რომელი მხარე იქნება მაშინ ეს სიტუაცია. Magalitat vulcanebis shesakheb da am geologiuri katastrofebis shesakheb ase 6-7 წლის ბავშვიდან მივიღეთ ვაკეში მასხოვებლისგან. Magalitat didi omebis shesakheb gogonasgan მივიღეთ, ხო, 24 წლის gogonasgan, რომელიც საერთოდ არავინ არ იცნობს, რომელსაც ხილვები აქვს 4 წლის ასაკიდან ჩაერთო რაღაცა. Pandemiei შესახებ 2019 წლის აპრილში მივიღეთ ქალბატონისგან, რუსთაველი ქალბატონისგან, რომელსაც ცერებრალური დამბლა აქვს და იმისგან მივიღეთ, რომ არ იქნება ომი, იქნება დაავადება, ბევრ ადამიანს დაფნა. Როგორ მოგაწოდათ მან ეს ინფორმაცია? ეს ხალხი მოდის, რადგანაც უკვე ხო ჩემი მესამე თაობა ვარ, ვინც ემსახურება ამ, ნუ, სამყაროს და ადამიანის ურთიერთობას. Ოჯახში, ნუ ხალხი გვიცნობს ასეთვის და რაღაცა. Да модиан так იყვებიან. О, რაღაცა ხდება, რაღაც ანომალია, модиан იყვებიან. Да и раз იყვებიან, ხომ, раз. Ну, ну, ახლა დაწყებული, ну, როცა არის სირთულეები, ამ სირთულების შემზადებაზეა საუბარი, თუ რა იქნება, როგორი იქნება. Ай, რა იქნება, ეგ გვაინტერესებს ყველაზე მეტად. Ну, რა იქნება, ეს. Ай, რა არის, ესეთი ახო წინასწარმეტყველება, რომელსაც უნდა ველოდოთ, ხო? Хо, ანუ რაც არის, რაც იყო ეს ძირითადი წინასწარმეტყველები 2019 წლამდე აქტიური წინასწარმეტყველები. Რომ მოდის აი ესეთი პერიოდი, რომ დედამიწა შედის სირთულეებში და მოდის ომების პერიოდი, ეს პანდემია რაც მოვეს, ავადმყოფობა რაც მოვიდა, ავადმყოფობა არ აღიქმება მარტო როგორც მხოლოდ თვითონ გამაღრიზიანებელი, ამეთ ამას მომყოლი კიდე რაც იქნება განვითარებული, ეს იქნება აცრებით, ეს იქნება არეულობებით და ასე შემდეგ. Აი ეს ყველაფერი იყო მომენტი ორი წლიანი, ესე იგი პაუზის მომენტი, როცა კაცობრიობას უნდა აერჩია სხვა გზა დაფიქრებულა, მაგრამ კაცობრიობა არ აერჩია, აერჩია ახალი გადანაწილება, ახალი დაძაბულობა და ეხლა სადაც ვარ ამ ფაზაში შესული, ეს უნდა გავიდეს მინიმუმ 2027 წლამდე და დასრულდეს. Აი 2027 წლამდე. Ანუ რა ძველი შეიძლება მოგებულის ადამიანზე თუ ჩვენ ავირჩევთ დადებით გზას, სიმშვიდის მშვიდობის გზას ავირჩევთ, წავა სიმშვიდობისკენ, თუ ავირჩევთ აგრესიას, წავა კატასტროფისკენ, რომელიც დამთავრდება, ნუ საერთოდ ამ პლანეტაზე ამ ცხოვრების დასრულებით, მაგრამ ამან რა და ესო 27 წლამდე ხო 27 წლამდე ეს აგზნება იქნება, ამ 27 კაცობრიობა გადის აი ამ უბნებს სამყაროსინა. ამიტომ კაცობრიობას ამ ახასიათებს, ახასიათებს ჭირდება უცნობ სიმშვიდე. გონიერება ჭირდება, რომ აგრესიის გზა არ აირჩიოს და აირჩიოს გადარჩენის გზა. აი, ჩვენი დრო იწურება ახლა სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა. აი, თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ბოლო პერიოდში მიღებული ნებისმიერი ვინმე ადამიანისგან იმის შესახებ, თუ რა მოხდება. აი, როგორც არის, მაგრამ ამ ინფორმაციის მიცემა თავიდან როცა დაიწყეთ 2018 წელს, ეს იყო სახელმწიფო ორგანოებზე, თუ დაუშვათ იყო რაღაც სხვადასხვა სისტემებზე, ადამიანი ამას ადგილას ვერ იღებს. ეხლა შევცვალეთ პლასტინკა, ესე თქვა და გავაკეთეთ ის, რომ მაგრამ ეს ხო გამოცდილება მივიღეთ, რომ არ დაგიჯერეს და იქნება ეხლა რაღაცა. ხო, მაგას ვაკეთებთ. ზოგადად ადამიანს, როცა რომელსაც აქ გარკვეული წონასწორობა შექმნილი, მას არ უნდა რაღაც სირთულების გაგონება და მიექანება ხოლმე უსხოვლისკენ. ამიტომ შევცვალეთ პლასტინკა. მაგრამ რაც უფრო ინფორმირებულები ვართ, თვართ უფრო მეტად შეიარა. მაგრამ ეს არის სათქმელად კი, მაგრამ ადამიანის ფსიქიკა, რომელსაც რაღაცას მიაღწია, იმის მას არ უნდა მის მიღება და ამიტომ შევცვალეთ პლასტინკა და ვაკეთებთ იმას, რომ ჩვენ სირთულების პერიოდში ჩვენ ეს ნიშნავს, რომ ადამიანების კრებული, რომელსაც აქ ნიჭი, უნარი, გონიერება, ეს კავშირები ამათ კრებული ვიცით რას ვაკეთებთ სულ პერიოდში და თუ დაუშვათ ესეთი ადამიანის ამათი ნათქვამ შეისმენ საზოგადოება, რაღაც უკეთესი სცენარის არჩევა მოხდება. ძალიან დიდი მადლობა. ერეკლე შონია იყო ჩვენი სტუმარი, უფოლოგი, ჩვენ შევსაუბრობდით წინასწარმეტყველებებზე და რა არის სარწმუნო, რა არ არის სარწმუნო და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება.